აუტიზმის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა გუშინ ღია შეხვედრა მოაწყო, სადაც ახალგაზრდებს აუტიზმის შესახებ კიდევ ერთხელ მიაწოდა ინფორმაცია და სპეციალურად მომზადებული ვიდეო რგოლიც აჩვენეს. დღეს ვაანონსებთ დიდ კამპანიას, რომელიც 2 აპრილიდან 2 აპრილამდე მთელი ქვეყნის მასშტაბით შევეცდებით ცენტრი ჩვეულებთან ერთად ცნობიერების ამაღლების კუთხით ბავშვებს, მოზარდებს, სკოლებში და სხვადასხვა პროგრამებში, სხვადასხვა კამპანიები ჩავატაროთ, რომ მეტი გავიგოთ აუტიზმის შესახებ. ის რომ ბავშვები დღეს გაიგებენ ბევრ რამეს აუტიზმის შესახებ და ამ ინფორმაციას გადასცემენ თუნდაც თავის მეგობრებს, ოჯახის წევრებს, ეტყვიან თუ რა არის ეს აუტიზმი, რომ ეს არ არის ელემენტარული დაავადება, ეს არის მდგომარეობა, ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენთვის, მშობლებისთვისაც, ბავშვების მომავლისთვისაც და საერთოდ საზოგადოებაში ჯანსაღი აზრის ჩამოყალიბებისთვისაც.